2014 წლის ოქტომბერში თანამედროვე თეატრალური ხელოვნების განვითარების ცენტრი გაიხსნება. ეს ინიციატივა რეჟისორ თემურ ჩხეიძეს ეკუთვნის. თემის დეტალებზე კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში პრესკონფერენცია გაიმართა. შეხვედრის მონაწილეთა განცხადებით ცენტრი სახელოსნოს პრინციპით იმუშავებს. აქ რეჟისორები, დრამატურგები და თეატრმცოდნეები ორი წლის განმავლობაში პროფესიულ უნარებს სრულყოფენ და შესაბამისი სპეციალობების თეორიულ თუ პრაქტიკულ ასპექტებს დაეუფლებიან. თემურ ჩხეიძის განმარტებით ინიციატივის მიზანს ქართული სასცენო ხელოვნების განვითარება, საერთაშორისო ტენდენციების გაცნობა, ახალგაზრდა სპეციალისტთა დაოსტატება და მაღალმხატვრული თეატრალური პროდუქციის შექმნა წარმოადგენს. სახელოსნო სამეფო უბნის თეატრში განთავსდება და სასწავლო პროცესს თავად რეჟისორი უხელმძღვანელებს. ცენტრში სწავლის მსურველები კი კონკურსის წესით შეირჩევიან. მე მიმაჩნია, რომ ძალიან გავუმართლეთ იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენს მომავალ რეჟისორებს, დრამატურგებს, თეატრმცოდნეებს, რომლებიც ორი წლის განმავლობაში ბატონი თემურის ცენტრში ისწავლიან. ამ ცენტრის მნიშვნელობა სწორედ იმაშია, რომ რაც კი გამოსადეგი და რაც კი აუცილებელია ტექნოლოგიაში შევინარჩუნოთ თეატრის განვითარებისთვის და ვეძებოთ გარკვეული ახალი გზები. მე თვითონ დიდი სურვილი და იმედი მაქვს, რომ მე მათთან ერთად დავიწყებ რაღაცეების ძიებას, მიუხედავად ჩემი ასაკისა. მე სრულებით არ ვაპირებ მენტორის ტონით მათ სწავლებას. მათთან ერთად ძებნას და მათთან ერთად ღვთისმადლით რაღაცა მცირედის აღმოჩენას მაინც ვაპირებ.